რაც არ გვიწერია, ის უნდა მითხრა. რა თქვენ წაიკითხეთ და აქ არ არის დაწერილი. გელაძე გიორგი, რა გაკეთე? ის ცხოვრობს აფრიკაში. აფრიკაში რო ცხოვრობს? მას აფრიკაში ზებრები ცხოვრობენ. ოჩა, აფრიკაში ზებრები ცხოვრობენ. როგორ ჩვენს დაუბრობთ მხოლოდ სიოზე? შიკარიკო, რა გაიგე? 4-5 ტონას იწონის. სადაც
დაწერილია წინადადება, მაგრამ ორ ადგილას, აი აქ და აქ, არის სიტყვები დაკარგული. ქვენ უნდა ეს ტექსტი ქართული სრვეულებში გადაწეროთ, რაც აქ წერია. ვერაფერს ვეთქვი. ვინიში გავყარები და საშუალი. აბა, ეხლა? ასოებს ვეთქვი და? კარგი, ნაბავ ნახოთ ეხლა. აბა, ნახოთ ეხლა, თუ დაინახავთ. ეხლა ჩააც? აბა, წაიკითხეთ რა წერია? და აკლია აქ სიტყვა, აქ თქვენ უნდა ჩაწეროთ. დაიბადა მე 2000. დანარჩენი ეხლა ჩუმად წაიკითხეთ, გადაწერეთ ქართული სრვეულებში და იქოვეთ ის დაკარგული სიტყვა. ჩანთა უნდა აიღო, მე ვერ მოგიკარი. იყურებით იქ და იმას წერ. Thank you.